ამჯერად მოგზაურის დღიურის ტაილანდური თავგადასავლის ბოლო გადაცემა. შეძლებს დაგვერად ბევრი საინტერესო ადგილი უნახეთ ბანგკოკში, მაგრამ ამ ქალაქის დატოვებამდე კიდევ ერთი გამორჩეული ადგილის ნახვა გვინდა, ამიტომ დილა ადრიანვე გავაშორეთ დანიშნულების ადგილისკენ. როგორც იცით, შემოვაღწიეთ თავარი სასახლის ტერიტორიაზე დიდი ბრძოლის და მილიონი კონტროლის გავლის შემდეგ. ბილეთი საფასური არის 41 ლარი დაახლოებით. შემოსვლა არის ხრის ნახევრიდან, აქ ვიყავით უკვე ხრის ნახევარზე და უკვე საშინელება ხდებოდა, ძირითადად ჯგუფური ტურები არის და უამრავი ხალხია. პლუს ამას გაითვალისწინეთ, რომ არ შეიძლება უსახელო მაისურებით, მოკლე კაბებით, ტანზე მომდგარი ტანსაცმლით და ასე შემდეგ. იქვე შეგიძლიათ შეიძინოთ მაისური, მაგრამ კატასტროფული ფასები, ამიტომ თან იქონიეთ, ან როგორც მე, გზის მეორე მხარეს შეგიძლიათ გადახვიდეთ და სულ რაღაც სამლარად ულამაზესი მაისური შეიძინოთ. საკმაოდ ბევრი ნივთი შემოტანა არ შეიძლება, ნუსხა ხვდებათ შემოსასვლელში, მათ შორის ყველაზე მეტი რაც დავინახეთ ჩამორთეულ ნივთებში იყო სანთებლები. ასევე არ შეიძლება არც დრონის შემოტანა ტერიტორიაზე, პირებ თუ არაპირებ ფრენას არ აქვს მნიშვნელობა, არ შეიძლება. დაგვატოვებინეს სიქვე, შეგვავსებინეს ფორმა და გასასვლელში დაგხვდებათო. ახლა კი უკვე დროა დავიწყოთ სასახლის დათვალიერება. 1792 წელს ახალმა მეფემ რამა პირველმა სტრატეგიული მიზნებისთვის გადაწყვიტა დედაქალაქი გადაეტანა მდინარე ჩაო ფრაიას მარცხენა ნაპირზე. ეს საშუალებას მისცემდა გამოეყენებინა დასავლეთით არსებული არხები, როგორც ახალი ქალაქის თავდაცვითი საშუალება. აშენდა სასახლე, რომლის ტერიტორია ამჟამად მოიცავს 218000 კვადრატულ მეტრ ფართობს და შემოსაზღვრულია 19000 მეტრი სიგრძის კედლებით. სუხოტაის და აუთთაიას ყოფილ დედაქალაქებში არსებული სასახლეების მსგავსად, ეს სასახლეც შედგება როგორც საცხოვრებელი, ისე სატახტო დარბაზებისგან. ასევე აქ განლაგებულია ადმინისტრაციული შენობები და ტაძარი, რომელიც ემსახურება სამეფო სამლოცველოს. ათასშვიდას 82-დან ეს სასახლე იყო სიამის სამეფოს სამეფო რეზიდენცია. დღეისთვის ეს ფუნქცია დაკარგული აქვს, ძირითადად აქ მუზეუმია და ტურისტები სტუმრობენ, მაგრამ ოფიციალური განსაკუთრებული ცერემონიებით ეწყობა ხანდახან და იყენებენ სასახლე. სწორედ ეს სასახლე არის ყველაზე პოპულარული ადგილი ბანგკოკში, შეიძლება ტაილანდშიც, შეიძლება აზიაშიც, იმიტომ რომ ჩვენი მოგზაურობისას ამდენი ხალხი არ გვინახავს. არიან როგორც ინდივიდუალური ტურისტები ჩვენსავით, ასევე ძალიან ბევრი ტურისტული ჯგუფი მოძრაობს აქ და გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელია. სასახლის ტერიტორიაზე რამდენიმე შენობაა, მაგრამ ჯერჯერობით ვერსერში შესვლა ვერ მოახერხეთ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ რომელიმე შიგნიდან მაინც ნახავთ, იმიტომ რომ გარედან იმენად ლამაზია, სხვადასხვა ჩუქურთმებით, ფერებით, მოპირკეთებით გასაოცარია და კარი იქნება თუ შიგნიდანაც ნახავთ. სასახლე ერთიან სტრუქტურას არ წარმოადგენს. კომპლექსი შედგება მრავალი შენობისგან, დარბაზისგან და პავილიონისგან, რომლებიც განთავსებულია ბაღებისა და ეზოების გარშემო. კომპლექსის სტრუქტურა არა წინასწარი დაგეგმარებით, არამედ ერთგვარად ქაოტურად განვითარდა, რომელიც 200-ზე მეტი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ეს განაპირობა მმართველი მეფეების მიერ განხორციელებულმა რესტავრაციებმა თუ დამატებითი ნაგებობების მშენებლობამ. ერთადერთი ადგილი, სადაც შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ და შეგიდან დაათვალიეროთ, არის შენს უკან არსებული ეს ტაძარი. საკმაოდ ბევრი ხალხი მოძრაობს, სხვა ხალხია, ზღვარგია და ჩვენ შევედით მათ შორის. გვინდოდა ძალიან გადაღება, მაგრამ აკრძალულია როგორც ფოტო, ასევე ვიდეო და შიგნით არიან სპეციალური მცველები, ვინც ამას ყველაფერს საკმაოდ მკაცრად აკონტროლებენ. თუ ფიქრებთ, რომ მაინც ბევრი ხალხია და შეძლებთ ჩუმად გადაღებას, ძალიან ცდებით, იმიტომ რომ ვინც ასე იფიქრა, მივარდნენ საკმაოდ აგრესიულად, წაართეს ტელეფონი, წაუშალეს აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი გააჩნდა და მხოლოდ მას შემდეგ დაუბრუნეს. ადგილზე შეგიძლიათ უბრალოდ რამდენიმე წამით გაჩერდეთ, შეხედოთ მთავარ ბუდას, ვის გამოც აქ მოდის ხალხი. ეს არის სურმუხტის ბუდა, რომლის გამოც სწორედ ეს ადგილი ითვლება მთავარ პილიგრიმულ ცენტრად, როგორც ამ სასახლეში, ისე ზოგადად ბანგკოკში. ეს ბუდა დამზადებული არის მთლიანად სურმუხტისგან, არავინ არ იცის როდის დამზადდა ან ვის მიერ. ერთადერთი რაც ვიცით არის ის, რომ ის ყოველთვის სამეფო ოჯახში ინახებოდა.
მანამდე ინახებოდა ციკლის ტაძარში, რომელსაც უკვე ვესტუმრეთ, ხოლო მას შემდეგ, რაც უკვე ეს ადგილი გახდა მთავარი სამეფო რეზიდენცია, მას შემდეგ არის დაბრძანებული ეს ზურმუხტის ბუდა აქ. ეს ტაძარი სხვებისგან განსხვავდება იმით, რომ ის საცხოვრებელი ოთახების გარეშე აშენებული. ბუდისტი ბერები ამ ტაძარში არ ცხოვრობენ. უნდა ითქვას, რომ აზიაში მოგზაურობის განმავლობაში ასე მდიდრულად აშენებული და მოპირკეთებული სასახლე თუ ტაძარი არსად გვინახავს. ტაილანდელი მშენებლების და ოსტატების მაღალი პროფესიონალიზმი თითოეულ შენობაში იგრძნობა. სიცხის მიუხედავად თითოეული წუთი და საათი სასიამოვნოდ გავატარეთ. შეუძლებელია ეს ყველაფერი საკუთარი თვალით ნახო და არ მოიხიბლო. აქ ვემშვიდობებით ბანგკოკს. დღეს საღამოს აეროპორტში წავალთ, საიდანაც ტაილანდის ბოლო დანიშნულების ადგილისკენ გავფრინდებით. საღამოს ტაქსით მოვედით აეროპორტში, საიდანაც ფუკეტის მიმართულებით გავფრინდებით. ფრენა საათ ნახევარს გასტანს. სასიამოვნო ფრენის შემდეგ ჩავფრენით ფუკეტის აეროპორტში. ავიღეთ ბარგი და გავაშურეთ სასტუმროსკენ. გაითვალისწინეთ, აპლიკაციიდან გამოძახებული ტაქსები მაღალი საკომისიოს გამო აეროპორტის ტერიტორიაზე არ შემოდიან, ამიტომ უმჯობესია გამოსასვლელში განთავსებულ ტაქსის ჯიხურებში დაჯავშნოთ მანქანა. ტარიფები სანაპიროების მდებარეობის მიხედვით აქვთ განსაზღვრული, მაგრამ შევაჭრებაც შესაძლებელია. სასტუმროში მისვლას მხოლოდ 20 წუთი დასჭირდა. საკმაოდ გულთბილად დავდგინეთ. დავიარეთ რეგისტრაცია და გავაშურეთ დასაძინებლად. კუნძული ფუკეტი მდებარეობს ანდამანის ზღვის სანაპიროზე, ბანგკოკის სამხრეთით 862 კილომეტრში. ადრე ხანაში ფუკეტის მოსახლეობის შემოსავლის მთავარი წყარო კალა და კაუჩუკი იყო. საუკუნეების განმავლობაში ეს კუნძული იყო ერთ-ერთი მთავარი პუნქტი სავაჭრო გზაზე ინდოეთსა და ჩინეთს შორის. თუმცა ბოლო დროს ფუკეტის მთავარი შემოსავალი გახდა ტურიზმი, რამაც კუნძული ტაილანდის ყველაზე მდიდარ პროვინციად აქცია. მან ძალიან სწრაფად გაითქვა სახელი, როგორც ტაილანდის ყველაზე ლამაზი სანაპიროების მქონე კუნძულმა. ბაჟების უმეტესობა დასავლეთ სანაპიროზეა. სამხრეთ-აღმოსავლეთით ფუკეტის მთავარი ქალაქია და ჩრდილოეთით აეროპორტი. ჩამოვედით წუხელ, კარგად გამოვიძინეთ, დავისვენეთ, სასტუმროს ტერიტორიას დავათვალიერეთ და შემდეგ ისევ დავისვენეთ, იმიტომ რომ უკვე ერთი თვე აქვს ოქტომბრიოთ მოგზაურობ, საკმაოდ გადავიღალეთ და გჭირდებოდა პატარა დასვენება. ახლა ვაპირებთ რომ სიგრილეში გავისვენოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი ტერიტორიაა, პალმები, საღამოს კარგი სიგრილეა, მაგრამ რა თქმა უნდა სანაპიროზე გასვლა და საღამოს ზღვაში გაცურვა და მერე მზის შასლითკობა ერთ-ერთი განსაკუთრებულია მით უმეტეს ამ ტერიტორიაზე. ჩვენ სანაპიროს ქვია მაიხაო. როდესაც აქ მოგზაურობას გადაწყვეთ, აუცილებლად უნდა მიაქციოთ ყურადღება თუ სანაპირო რომელ მხარესაა. თუ გნებავთ რომ მზის ჩასვლას უყუროთ ჩვენსავით, მაშინ აუცილებელია რომ ფუკეტის დასავლეთ სანაპიროზე აიღოთ სასტუმრო. ეს ადგილი ავარჩიეთ ორი მიზეზის გამო. პირველი რიგში ის არის აეროპორტთან ახლოს და შემდეგი ფრენა როცა გვექნება ახლოს ვიქნებით და შვიდად წნარად გავფრინდებით, ხოლო მეორე ეს არის ქალაქიდან ძალიან მოშორებით ვართ, იმიტომ რომ თვითონ ქალაქი ფუკეტში საკმაოდ ხმაურია, ძალიან ბევრი ტურისტია, აურზაური ქაოსი, როგორც ახასიათებს კურორტებს მით უმეტეს სეზონისთვის, ამიტომ ჩვენ გვერჩინდა შედარებით შვიდად ადგილას ყოფილიყავით, რათა კარგად დაგვესვენა. ძალიან მოგწონს ყველაფერი დღეს. დავისვენებთ უკვე ხვალიდან მემზადებით შემდეგი ტურისტვის, რომელიც მოიცავს სხვადასხვა კუნძულზე მისვლას, დათვალიერებას, გართობას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველაფერს ერთად ნახავთ. საღამო მართლაც ჯადოსნურია. ჩვენ სასტუმროსთან არსებულ სანაპიროზე ხალხი ფაქტობრივად არაა. სულ სიმშვიდეში შესაძლებელი როგორც ხედებით კბობა, ისე ცურვა. გადაღილზე ნამდვილი ნეტარებაა. დასვენება ძალიან კარგია, მით უმეტეს ჩვენი გიჟური გრაფიკის შემდეგ უკვე სამკვირაზე მეტი არის, რაც აზიაში მოგზაურობთ. და დღეს გვექნება ძალიან საინტერესო ტური, ალბათ ყველასთვის ნაცნობ ადგილას მივდივართ, ეს არის ჯეიმს ბონდის კუნძული.
ახლა ველოდებით მოვა ჩვენი გიდი მძღოლი და წავალთ. მოვედით პორტში, გავიარეთ რეგისტრაცია, დაგვირგეს ესეთი სამაჯურები, რომლის მიხედვითაც შეგვეძლება ყველანაირი ტერიტორიაზე და შესვლა სადაც საჭიროა და დაახლოებით 15 წუთში ჩასვლებით ნავებში და გავეშურებით ჩვენი მიმართულებით. ფუკეტი ცნობილია ლამაზი კუნძულების სიმრავლით. ამ კუნძულების დათვალიერება ძირითადად ტურების მეშვეობით არის შესაძლებელი. არჩევანი საკმაოდ დიდია, დამოკიდებულია იმაზე, თქვენ რის ინახავთ. ჩვენს ხელთ არსებული ვარიანტებიდან ჯეიმს ბონდისა და რამდენიმე კუნძულის ვარიანტი შევარჩიეთ. პირველი გაჩერება 35 წუთიანი გზის შემდეგ არის კანოეთ გასეირნება. ძალიან კარგია. ძალიან ბევრი ხალხია, მაგრამ ასევე შენერი ამინდია. ჯერ არ აჭერს ზე ძალიან და მიავის ასემნოთ კრიეს, ასე რომ ხო შემაწუხებლად ბევრი ხალხიც არის. ჯერჯერობით. წავედით წინ. სადღაც გამოქვაბულში შევდივართ მგონი, ნახე. და გავძვრეთ ახლა ახალგაზრდა. ეს. სასიამოვნო გასეირნება გამოვიდა. ყოველთვის საინტერესოა ასეთ უჩვეულო ადგილებში კაიაკით ცურვა. დაუბრუნდით ჩვენს ნავს და დავიძარით დანიშნულების ადგილისკენ. ეს არის კარტული მღვიმე. შევდივარ გამოქვაბულში, საკმაოდ დიდი რიგია. დაგვირიგეს ჩაფხუტებით, რომ არ დაგვემართოს. თუ ნახოთ შეგინს რა დაგხვდება. ტავარია შევაჩიოთ. ახლა ხვდები ჩაფხუტები, რატომ დაგვირიგეს. ძალიან დაბალი ჭერია და დიდი ალბათობა არსებობს იმის, რომ სადმე თავი მიარტყა რამეს და თან სრიალებს ყველაფერი. კი. სტალაგმიტებიც არის, სტალაგმიტებიც. და გითხრეს რომ აგვენთო ტელეფონის გაბანათებლები რომ კარგად გადავაადგილდეთ. რა შეჩეული ვარ ჩვენ ეს ადგილებში ჩამოვდივართ, მოწესრიგებულია, განათებული, მაგრამ ამ შემთხვევაში ველურია და ძალიან საინტერესოა ეს ადგილას არ ყოფილიყო. ვაი. დაგიდებული. ხალხის სიმრავლის გამო მღვიმეში ცოტა დახუთულობაა, მაგრამ გასავლელი მანძილი ძალიან მოკლეა და არაა შემაწუხებელი. ამ გამოქვაბულს ქვია ნაყინის გამოქვაბული, აი ამ სტალაქტიტის გამო. კი გავს ესე ნაყინს. ბოლოში გასვლისას ვიწრო კლდის ჭუჭულტანაში ამხეც ვაწყდებით. სულ 10 წამი გვაქვს თითოეულ მოგზაურს ფოტოს ან ვიდეოს გადასაღებად. შემდეგ კი უკან ბრუნდებით, რათა ნავში ჩავსხდეთ და განაგრძოთ მოგზაურობა.
შემდეგი დანიშნულების ადგილი ამ ტურის მთავარი ღირსშესანიშნაობაა. ნაპირზე გადასვლის შემდეგ ნავი უკან ზღვაში ბრუნდება, რათა სანაპიროზე ნავების საცობი არ შეიქმნას. თუმცა დათმულ დროს უკან დაბრუნდება ჩვენს წასაყვანად. მოვედით შემდეგ კუნძულზე, რომელსაც ჰქვია ჯეიმს ბონდის კუნძული. ეს გამომდინარეობს იქიდან, რომ 74 წელს გამოშვებულ ჯეიმს ბონდის ფილმში ერთ-ერთი სცენა სწორედ აქ არის გადაღებული. რა თქმა უნდა, ამ კუნძულს თავისი ტაილანდური სახელიც აქვს და მას ჰქვია კო ტა პუ. ძალიან ლამაზია, ძალიან მშვენიერია, აქ გვაქვს სულ დაახლოებით 9:30 საათი კიდევ და რასაც მოვასწრებთ, რომ დავათვალიეროთ და გადავიღოთ, ყველაფერს რა თქმა უნდა გაჩვენებთ. კუნძული შედგება კირქვის სვეტებისგან, რომელთა ნაწილი შუა ზღვაშიცაა აღმართული და ულამაზეს ხედებსგან. ჯეიმს ბონდის კუნძული აუმ ფანგ გას ეროვნული ნაკრძალის ნაწილია. კუნძულზე რამდენიმე სანაპირო და გამოქვაბულია. გამოქვაბულები პერიოდულად წყლით ივსება. კუნძულზე შესაძლებელია სუვენირების შეძენაც, მაგრამ ფასები ბევრად ძვირია. თავისუფალი დროის გასვლის შემდეგ მივდივართ დათმულ ადგილას. სანამ გასარულჯოთ და დასასვენებლად კუნძულ ნაკაზე წავალთ, მანამდე კიდევ ერთ საინტერესო ადგილს უნდა ვესტუმროთ. იქამდე მისასვლელად 9:30 საათი გჭირდება. მოვედით შემდეგ კუნძულზე, რომელსაც ჰქვია პანი. მეორენაირად მას ისნობენ, როგორც მუსლიმთა კუნძულს, იმიტომ რომ აქ ძირითადად მუსლიმები ცხოვრობენ. ამ ხალხის აქ დასახლებას ასეთი ისტორია აქვს. ინდონეზიიდან წამოსული რამდენიმე მეთევზეთა ოჯახი დაფუძნდა აქ. ტაილანდის კანონის მიხედვით უცხო ქვეყნის მოქალაქეს არ შეუძლია მიწაზე დაფუძნება, სახლის აშენება და ასე შემდეგ, მაგრამ თურმე წყალზე, ზღვაზე, მდინარეზე არ აქვს მნიშვნელობა, პრობლემა არ არის და სწორედ ასიაოვარეს კანონს გვერდი და აქ დასახლდნენ. აქ მოსვლის შემდეგ გააკეთეს ორი რაღაც. პირველ რიგში ჭა გათხარეს, რომ სასმელი წყალი ჰქონოდათ და შემდეგ უკვე ააშენეს მეჩეთი. დროთა განმავლობაში აქ მაცხოვრებელთა რაოდენობა გაიზარდა და როგორც გავიგეთ, დღეისთვის უკვე 400 ოჯახი ცხოვრობს. მუსლიმური კუნძული პანი აუფანგ გას ეროვნული პარკის ნაწილია. ის მაღალი მთის ძირში მდებარეობს. კუნძულზე ყველაფერია: მეჩეთი, სკოლა, საავადმყოფო, სასაფლაო, მაღაზიები, რესტორნები და პატარა სასტუმრო. ადრე თუ მხოლოდ მეთევზეობა იყო აქ მცხოვრებთა მთავარი შემოსავლის წყარო, ახლა მისი ადგილი ტურიზმა დაიკავა. ბევრი შენობა გადაკეთებულია რესტორნად. აქ ძირითადად 1-საათიანი შესვენებისთვის წასახემსებლად ჩერდებიან ტურისტული ჯგუფები. ნავით მიმოდაკით დღევანდელ ტურში შემავალ ბოლო კუნძულს. ნაპირზე გადასასვლელად ხელოვნურად შექმნილ მოტივტივე ბილიკ ზვიხელები. არც ისე მარტივია წონასწორობის შენარჩუნება. კითხილად უნდა გადავიდეთ. ესეც ჩვენი დღევანდელი ტურის ბოლო გაჩერება, კუნძული ნაკა. საკმაოდ კარგი არის დასასვენებლად, იმიტომ რომ ბევრი სკამი არის, შეგიძლია მიირთვა ცივი სასმელები და ასე შემდეგ. თუმცა საბანაოდ და საცურაოდ ნაკლებად, იმიტომ რომ აქვე ჩანს ძალიან ბევრი ნავი, გემი და სკუტერი დგას, ცოტა გამონაბოლ ქვიც გვაწუხებს და ხმაურიც და ხალხმრავლობას, თუმცა წყალი რასაკვირველია, არაჩვეულებრივია. ახლა სადღაც 9:30 უკვე ფუკეტისკენ გავემართებით. ერთი კიდევ რაც უნდა ვთქვა ამ კუნძულზე, მზე ჩადის ტყის მიმართულებით და არა ზღვაში. ამით ჩვენი სანაპირო უკეთესია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მზის ჩასვლა გვაქვს არაჩვეულებრივი. მზის საპირისპირო მხარეს ჩასვლის გამო გარუჯვა შეუძლებელია, მაგრამ დასვენებით ნამდვილად კარგად დავისვენეთ. დაყოფილი დღე გამოვიდა და მრავალფეროვანი შთაბეჭდილებები ცავსე დავბრუნდებით უკან. ჩვენი ტაილანდური თავგადასავალი აქ სრულდება. ქვეყანას ხვალდავტოვებთ. აქ ყოფნის განმავლობაში არაერთ ლამას უჩვეულდო და საინტერესო ადგილს ვესტუმრეთ. ნამდვილად მოგხვდა ამ ქვეყანამ და შევიყვანეთ იმ ქვეყნების სიაში, სადაც აუცილებლად მოგინდებოდა დაბრუნება.
დავემშვიდობით ტაილანდს, მაგრამ ვაგრძელებთ აზიურ თავგადასავალს. შემდეგი ქვეყანა მალაიზია. პირველ გადაცემაში მის დედაქალაქ კუალა-ლუმპურს გავიცნობთ. არ გამოტოვოთ.